მე მინდა გავაკეთო განცხადება დღევანდელ ფაქტთან დაკავშირებით. მე ვარ შეიარაღებული ძალების თატარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე. ვარ არმიის სამოქალაქო კონტროლის ჯგუფის მეთაური. ვარ ეროვნული ფრონტის საინიციატივო ჯგუფის წევრი. და ვინაიდან მაქ პასუხისმგებლობა თმენის ვალდებულება, რომელიც არ გააჩნია დღეს უამრავ სახელმწიფო მოღვაწეს და მოხელეს. მქონდა იმის ვალდებულება, შემენარჩუნებია წესრიგი და სიმშვიდე დღევანდელ თავდასხმასთან დაკავშირებით. ამიტომ ვიმოქმედე წესის და კანონის შესაბამისად, რომელიც უზენაესია ჩემთვის, რომელსაც მე მივეცი ფიცი დამეცვა ის. რაც დღეს მოხდა, ეს არის ტიპიური თავხედობა. ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება გაუსორდნენ სამოქალაქო აქტივის, რომელიც ლაპარაკობს სიმართლეს და რომელიც ამ ხელს უწყებაში ჩაბუდებულ კორუფციას, მგრევას, რასაც მიყავს სახელმწიფო გარდაცვალებამდე. ეს არის ერთობლივი ღონისძიება, ეს იყო ტიპიური თავდასხმა, ჯგუფური თავდასხმა, ჯგუფური თავდასხმის წესი, ოპერატიული მიდევნების, თვალთვალის და სრული ოპერატიული სახის ღონისძიება, რომელშიდაც ჩართული იყო მანდილოსანი და დღეს სახელმწიფო უშიშროების სამსახურს არ უნდა ამის გამო ძიება, ეს იყო გავლენის აგენტებით გაკეთებული ღონისძიება. უახლოეს დღეებში ჩვენ გვქონდა დაგეგმილი საპროტესტო აქცია იზორიას მეუღლეს, სადაც მუშაობს ნავთობ კომპანიის წინ. დღეს უწყებას აქვს მცდელობა, რომ ეს თემა დაიყვანოს ქუჩის ზონეზე, სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხი და გაატაროს როგორც ხულიგნური გარჩევა. როგორც თავის დროზე სააკაშვილმა გელაშვილს მოუწყო ესეთი ინსპირაცია, დღეს იზორიას აქვს ამის სურვილი. მე ვაცხადებ ამას ოფიციალურად, რომ დღევანდელი მოქმედება შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის იყო დანაშაულებრივი, იყო პროვოკაციული და კონკრეტულად მე თქვენ ამას გამოგიტანთ და განახებ. ჩემი ადგილმდებარეობის შესახებ ერთ-ერთი ტელევიზიის ოპერატორის მიერ გადაესცემოდა სრული ინფორმაცია პირებს, რომელმაც დაგეგმეს და შეასრულეს ეს პროცესი. ეს იყო ჯგუფური წესით გაკეთებული თავდასხმა. ზუსტად ამ წუთში მე ჩემი ხელის მოწერით, ჩემი ნების საფუძველზე გამოწერილი ვარ სავანტყოფოდან. მე იქ შემთავაზეს 48 საათი უნდა გავჩერებულიყავი უწყებაში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ხაზს ამას არ უსვებ. მე არა ვარ მამაკაცი, რომელსაც ესეთი ნაკაწრების და თუნდაც ფიზიკური შეურაცხყოფების ეშინია. მე მეშინია სახელმწიფოს მხრიდან ესეთი დამოკიდებულების, რომელიც იწვევს ფსიქოლოგიურ ტერორს და რომელიც არის ანტიკონსტიტუციური საქციელი, რომელიც ჩართულია ირაკლი სესიაშვილი, სახელმწიფო უშიშროების სამსახურის მაღალჩინოსნები, ბატონი ხოჯევანიშვილი, რომელიც ჩემთან გარიგებას ცდილობდა, ბატონი ტაბატაძე, რომელიც ჩემთან გარიგებას ცდილობდა, ბატონი გენერალური შტაბის უფროსი ვლადიმერ ჩაჩიბაია, რომელმაც არაერთხელ დამემუქრა სიცოცხლის ხელყოფით და მათ შორის საქმე იყო აღძრული და ბევრჯერ დააფარეს ხელი და ვინც ხელი დააფარა დღეს ბატონი სერგო ძაგნიძის ხელმძღვანელობით შინაგან საქმეთა სამინისტროს საექსპერტო ბიუროში მუშაობს. ეს არის გულისამრევი. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, თუ 24 საათის განმავლობაში ამ საკითხს არ მიეცემა სათანადო შეფასება, მე მოვითხოვ პოლიტიკურ თავშესაფარს. მე არ მეშინია ვიყო აქ და ვიბრძოლო, მაგრამ ირაკლი სესიაშვილს მიმართავ, რომ თურმე ყველაფერი მეპატიება გარდა პოლიტიკური განცხადებისა, დღეს მე ვაკეთებ აქედან პოლიტიკურ განცხადებას. აი ამ ცარიელი გმირთა მემორიალიდან, ფიზიკურად ცარიელი, რომელსაც თქვენ არ გაუყენეთ, დაცვა ამ გმირთა სულებს დაცვა არ ჭირდება, აქედან ვაკეთებ ამას. და ვფიცავ ამათ წინაშე ვფიცავ, რომ მე პირადად არავის ცოლი არ მაინტერესებს, მე არავის ცოლის სახელი არ ვიცი. ადამიანებმა, გავლენის აგენტებმა, რომლებმაც მიზნად დაისახენ ეს ეროვნული საქმე, დღეს არ დაგავიწყდეთ, რომ 9 რიცხვია, 9 აპრილია დღეს, ეს არ არის შემთხვევითი აქტი, ეს ეროვნული ძალების მიმართ გარტყმული ხელია.
მე სპეციალურად შევიკავე თავი, რომ ვიღაცა ლაწირაკს ხელი არ დაუბრუნო. სპეციალურად არავხევი ამ პროვოკაციას და ვიმოქმედი ასე. დღეს ველოდები მე სახელმწიფოს მხრიდან, ველოდები რეაქცია. სად არის სახელმწიფო? სად ცხოვრობ ჩვენ? რომელ სახელმწიფოში ცხოვრობ ჩვენ? სად არის სახელმწიფო? Piratat vă mă, veranairi fizicuri tkivili, veranairi gazianeba, veranairi... Mă, șaurați copas, vă mă, elepți, garda imisaro, sahem cipu ari mozala de trezga da cceuli. Da sahem cipu ușiș rulebi, sam sa hurebi, igegmeba, da srudeba, eseti sahis provoca, provocațiebi. Pita biru vă mă, mă, visni absolutura tvoia mandat, jurnalistur mandat, samokala comandat, zgebi, lustrirebuli ce mi s-a zugat uebi scinașe, mă, am bici abis ulici nașe vitrui, tu șeț doma aris! Mă șemiți lia, boti și mă uiha do, mă mă cu din ebel șeț doma zi arula pară, cop magra. Rodesați, Adamia nebi, mizan mi martula, din oben, șeț operativul, prooci rebați. Es aris, ganz rah sacmeși, sischli sa martli sacmeși, șeni chatreva, tamașim, teli sa chemci pe monacile obșco, mă am azarau și arua patie. Romel pisicur tkivilzia, la paragi roța act gahar. Roța șeni, șeni sa chemci pozite, istui zibrzui. Eveti scoara pe liar mai interesant. Da, ideu. Caharia smeu ce o de bachet, dar ro. Titkos me ganska de bai seti gawa, că tot ai seti gawa. Arana eri ganska de bai. Tana monaci lehar am sacru. Ceul e privit, tana monaci lehar. Esararis asmeu ce muhli. Esararis subuki tana șaul. Esaliam zime tana șaulia. Dar dres me ce mi energie suca la spel. Nați-l suhar geau. Mi ar o riscați ro, andros, login și ceamă ce. Satka ceamă într-o poșă, da, scoara pe liar, uitano. Sahel bebi, mascarebi, da gake to stau doci sa ministrom ganshadeba, radoni sheiara rebaris gasuli, rami shows, ami shows, imi shows, watch clubebze, raiara rebiari, gadacemuli, sheiara rebuli zalebitan, a maschara pe personebze, calendar webi, chemi burzola, chemi burzola, da chemi omi, arit minga, da me ami simgera, me vibzui sahemci po sahelit, me arwebzui sahemci po, da kide vertel, terma! Elitam, dar am artu elitam, telma sa zogadu ebam, ico daro gushin me, misuli vikavi sa gare o sakmeta sa ministro sta. Chuen vikavi, tai am jgubtan ertat, chuen chueni mokale ke bizbedi guacu hrebda, ho? Kvela șez loik mosula da ce mi nahua, magra mate gara cobda, ma gara cobda des operati uli prooci reba. Radgan, sa zogadu ebis da, jgubis cinaše, eseti donis provokaci iz moțkobari, tuli. Tak ide, bolos mogico de. Logica de tuta geugne, ce n-ar avea visiar cu eșinia, de das ghitirep sa bolo, izoria, pe cabit da ghitirep, ce n-me, așa arătați-o, de das ghitirep. Eminda, mi-am arto, achedan, am taki mascareps, am lacereps, strulia absolut cu smustalobit, curtchleps, da catameps, șuidi ca si ciumatru usapte ba uigațas. Mea bicea bisulici în așa pizde. Sanam se nadzirala, izoria. Sanam se nadzirala Chachibaya, sanam se nadzirala Natso, Kotso, Gaharia, da sva nadzirlebo. Tkven ara mokiravdebit kartuli sazogadoebis cinashe. Da tkven ar dasamardebit 92 tsildan motreulo shevar nadzis khunta. Nadzirlebo. Manamde tkven ar movisvenebt. Vis ra gagikvirdat is ro me vigatsa shevagin, shevagine imsakhurebden, imitoro zma iqo chemi romelsats aseti sheuratsqoba, aseti provokatsia mouts'es. Aseti arrakatsoba gauketes da chausapten. Tumta chezva chemga gasqobit tsivi goneba eqo. Da gai gaaketa is rats kanonis tsinashe mosaktsevi iqo. Gindat tkuen, sisxle gindat, omi gindat. Miigert ma qolapes, magram jer jer geubnebit. Pirdavir geubnebit. Samartal davtsam sistemebs. Daakavet, damnashave romleba tskupuri tavdasqba ganakhortsieles. Ar daakavet da garet gamoushvet. Agets pasuxs mashin ai ise rogorts unda agos. Da chven utsagviqvant amaze. Tkve martla lachrebo da kurtkhlebo, romeli visukadalshi iqavi chemtsrali omis dros mertba ichis. Da kuchashi dgheghi zvel bichura tvitom, ra zvel bichuri 7 katsi qvelaze meti lachruli, zurkshi dana chartkhmuli. Cu așa o artă zis, n-a biciure, bă, suhuela, tu e. Da, ce e ubne, bita, ger, ki dert, ger, uca n-a scnelit, tu e tia, ger. Ciu e romeli mețe, eu sunt mizheri, ce am uar de ba. Piro bas de, da, poliția, da, canonii ari mochmede. Mașini, ciu e nu imochmede, ti se rogor, sunt dau imochmede. Din dat mi i hot, mașini, ci o de, tu e ni tawi. Da, ciu e nu arta, da, mi-a nebi romle, bă, sam șoblos, tu ești, ca ui hot, hoia zezuri, pasi, si ci o tchle. Da, mi-i zic, atcera oartă, cu dar eu e harmul cu la două verse cu așine. Verse cu ichid.
მე კიდე ახლა ვიტყვი. აი აქ არიან ჩემი ნათესავები, აქ წერია ჩემი ნათესავები. აქ ჩემი წინაპრების ძვლებია, რომლებსაც არასდროს ხელის გაღება და ძალის გამოყენება არ შეშლია. მე აი იმ პატარა ლაწირაკს, რომელიც ჩემი ხელის მოქნევაზე შეიძლება წელში გადამწყდარიყო, ხო? მე თავს ვერ ვაკადრებდი იმის უფლებას, რომ ხელი დამებრუნებია და წავყოლილიყავი ესეთ არა სამართლებრივ პროცესში. მე ჩემს უკან დღეს საზოგადოება, ჩემს უკან დგას თადარიგის ოფიცრები, ყოფილი პროკურატურის თანამშრომლები, ყოფილი უშიშროების თანამშრომლები, მთელი ძალოვანი სისტემა დგას, რომელიც მე ერთნაბიჯს არ მაპატიებდა, იმიტომ რომ მე მათ ინტერესებს, მათ უფლებებს ვიცავდა, ჩემი ემოციები, თუნდაც აგერ გეტყვით პირდაპირ რა, მე სრულიად ვიზიარებ იულიუს კეისრის მორალს, რომ როდესაც მან თქვა, რომ კეისარი უნდა იყოს ეჭვებზე მაღლა, დიახ, მე ვდგავარ ეჭვებზე და ემოციებზე მაღლა. ეს ჩემი იარაღია, ეს დღეს ჩემი საზოგადოებრივი იარაღია. თუ ჩვენ ვერ შევდგებით საზოგადოებად, მე ნამდვილად მექნება იმის სურვილი, რომ დაგტოვოთ აქ, დაგტოვოთ და დადგეთ ამ ბარიერის პირისპირ. მე დღეს უამრავ ადამიანს ვიცავ სისტემებში, სხვადასხვა უწყებებში, უამრავი ინფორმაცია შემომდის და მათი ბედი მე ხშირად გადამიწყვეტია, არის ის, რაც ტელეეკრანების წინ არითქმის. და ნამდვილად მე ვერ მივცემ ჩემ თავს იმის უფლებას, რომ ჩემი განეიტრალებით მათი ბედი გავწირო და დავღუპო. ლევან იზორია გადააყენეთ, გადააყენეთ ეგ მკვლელი, ეგ უსინდისო, ეგ მაიმუნი, მის მორალშია ეს ყველაფერი, მის საზოგადოებრივ ცნობიერებაშია. ამ ადამიანობის დროს ესეთი ძალადობა არის მიღებული, ეს არის ფაქტი. და ვსიო, მეტი არაფერი არა, დააკვირდით თქვენ ადამიანს, იმ ხელა შეგნება არა აქვს, რომ პასუხისმგებლობის გრძნობა იგრძნოს, თუნდაც გვარდიის სარდლობამ, რომ აი აქ ღამე გაუთიონ ამ მიცვალებულებს. მას არა აქვს ამის შეგრძნება და რომელ სამხელმწიფოებრივ აზროვნებაზე უნდა ვილაპარაკო, რომ არ დაინტერესდეს, რომ თითქოს მე არ მომექცეს. ასე გეტყვით აგერ პირდაპირ, მე მომეწოდა ინფორმაცია, ზუსტად მე მომეწოდა ინფორმაცია, რომ ლევან იზორია მის ეგრეთ წოდებულ გენერლებთან ილაპარაკა, რომ მე ნემსაძეს ჩემი ცოლის შეურაცხყოფას არ შევარჩე. ბატონო ლევან, ვის რა შეაინტერესებს თქვენი ცოლი? თქვენი ცოლი, რომლის მამაც ტიპიური კორუმპირებულია და გამონძალველია, თქვენი ცოლი, რომელიც თქვენ სახელმწიფო ბიუჯეტზე გიზით სახელმწიფო უსაფრთხოებას კურირებს ნავთობ კომპანიაში, თქვენ როგორ გგონიათ ეს ყველაფერი თქვენ ცოლზე მაღლა არ დგას? რომელ ცოლზე მელაპარაკები და რომელ ნათესავებაზე მელაპარაკები? მთელი თავდაცვის სამინისტრო და გენერალური ინსპექცია და სხვადასხვა უწყებები გაანეიტრალეს სახელმწიფოს კლავ. მე არ მინდა ბევრი საუბარი პირდაპირ ვიტყვი, აგერ მე მოუწოდებ ყველა იმ პოლიტიკოსს, რომელმაც ბევრმა ზურგი ააქცია დღეს ჩემს მონახულებას, უამრავ ადამიანს, რომელიც მოვას და მეგობრობას მეფიცებოდა და სინამდვილეში დაიმალა, მაგრამ მადლობა მინდა უთხრა იმ 10,000-ობით ადამიანს, რომელიც მზად იყვნენ ჩემ დაძახილზე მოსულიყო. ბატონო, სანდრო გვედგა გვერდში ბოლომდე ბოლომდე. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ამას, როგორც ადა ირაკლის ასიაშვილმა მინდა მომისმინოს ეს ამ თავხედმა ადამიანმა. მე დღეს ვაკეთებ პოლიტიკურ განცხადებას. თქვენ ვერ როგორც ოფიცერი ვერ გამანეიტრალეთ, მაგრამ როგორც სახელმწიფო მოხელე თქვენ მე წამართვით იმის საშუალება, მე ჯარისკაცებისთვის ამეცნა ეროვნული ცნობიერება, რას ნიშნავს, მაგრამ თქვენ ვერ წამართვით დღეს ჩემი სამოქალაქო აქტივის როლი. თქვენ მე ეს როლი ვერ წამართვით და თქვენ, თქვენი მასკარებით ანტისახელმწიფოებრივ როლებს ძალიან ბევრს ირგებთ. რა აზრი ქონდა ამას, ახალაიას აგენტები იყვნენ თუ დღეს თქვენი აგენტები არიან რა? ეს ადამიანები ანგრევენ სახელმწიფოს. მე კიდევ ერთხელ გეკითხები, შეუსინდისო, შეუნამუსო, შე მართლა ოჯახის კუჭზე გამავალო ჭყალებში სახელმწიფო ვირთხა შენ და კობა-კობალაძეს ვეუბნები აქედან. ნუ თუ როგორ არ ხცვენია კობა, რომ მაგნაბი ჭვარ შენ ესე იტან მაგ. აი გეკითხები, შენ პასუხისმგებლობას ვერ გრძნობ ამ ყველაფერზე? შენ როგორ პასუხისმგებლობას ამაზე ვერ გრძნობ დღეს, რაც აქ ხდება? ნუ თუ შენ ეს როგორ გაძინებს, ნუ თუ როგორ გაძინებს ეს კოჰაბიტაცია და მათი შედეგი? არანაირი კოჰაბიტაცია, ესა ტიპიური მაგალითი იმისა, თუ როგორ უნდა გააჩუმო ადამიანი, როგორ უნდა დააწეროო. და მე პირდაპირ გეუბნები, უამრავი ადამიანი დღეს ზარარი იმისთვის გააქტიურდეს და გვერდზე გამოვიდეს და დაგვიდგეს, მაგრამ დღეს ეუბნებიან ამათ, რომ აი თქვენ გაიზიარებთ ამის ბედს, იმიტომ რომ კანონი არ იმუშავებს. მე მოუწოდებ სახელმწიფო უშიშროების თანამშრომლებს, ეს არის ჩვენ გავაკეთეთ ზუსტად 4 დღის წინ. 4 დღის წინ ბატონ სანდრო ბრეგაძესთან ერთად ჩვენ ვიყავით ის კატეგორია, ჩვენ გვითვალთვალებდნენ და ეს ოპერატიული ინფორმაცია დავდევით შინაგან საქმეთა სამინისტროში. ჩვენ თქვით, რომ ზუსტად ვალერი გერაშვილივით აპირებდნენ ანგარიშ წორებას ჩემზე.
Da, ra, ra, are naieri reagireva, nu tu ești gaharia, s-a reheba. E sa damiani, armodro, e sa damiani, are tipuri sistemi, stai romesc, da, așa ulsum parolul. Ce se degeți? Procuratura s-a reheba, procuratura are gampra webeli, am atit s-o debi. Modi, da, asrulo, de școala peri, dres, da, hualin deli, dres, cu enchi serze, ichneba rogor sunt matra. Arabi, s-a rapeli, ar șel ceba. Arabi, s-a rapeli, șinia, da, geubnebi, cu en harce, cu en sacvarlem, cu en soleps, mă uaret o jahsi. Ochiacși mă uare, ta ce da guane betaui, da geobne bitki de erthel. Mit si dan am ogihet, verrafi ce nu erse guasine, tmis heri, ce am uare de baromelim, ogit o de poliția, ta ca uetes na biciurebi, sa ne piraciuri zi a baze ca da uet ce nu uite-o. Mihedet canonit! Bolo suitru e tragațas, ce mi bolo, samsahuri, iho, ce era rebisada, tehnicii s-a remonto baza. Me amas, hasimito usmeu, რო აბსოლუტურად ყველა იარაღს საბჭოთა წარმოების იქნება, იქნება ეს ამერიკული წარმოების, იქნება ეს შეიარაღება სხვა ქვეყნის. Მე ამ შეიარაღებებს ყველაფერს არასრული და სრული დაშლა აწყობის და რემონტის დონეზე ვიცნობ უამრავ შემთხვევაში. Მე არასდროს არ მომსვლია თავში მეტარებია კანონსაწინააღმდეგოდ იარაღი, ან ჩაუსაბრდი ამ სამ ნაძირალას, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და გაუსწორდე მათ, თუმცა შემიძლია ბევრზე კარგად ვისრვი და ბევრზე კარგად გამომდის ეგ საქმე. Მე დღეს თავში ესეთი რაღაცა არ მომდის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ სახელმწიფოებრივად, მე სხვანაირად აზროვნების უფლება არ მაქვს. თუმცა ამათ მე დაახლოებით სამ წუთში გავანეიტრალებდი. დამიჯერეთ, თუ სახელმწიფო არ იმუშავა, ეგ მუჭი ჩემზე მორწმული კი არა, ეს იქნება თქვენზე მორწმული მუჭი და ეს იქნება თქვენზე ნასროლი ტყვია. ჩემი სისხლი თუ ოდესმე იქნება, ეს იქნება იზორიას, სესიაშვილის, თავდაცვის და უშიშროების კომიტეტის და ჩაჩიბაიას კისერზე. რაღაც არ შეჩერე. მოგესალმებით, მე ახლა ცოტათი გვიან შემოვერთე ჩვენ მეგობრებს. მე მინდა ერთი რამ განვაცხადო. რატომ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა, რომ 4 დღის წინათ ჩვენ მოგვივიდა დადასტურებული ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ დათონ ემსაძეს უპირებდნენ გასწორებას ისე, როგორც თავის დროზე ვალერი გელაშვილს გაუსწორდა მიხეილ სააკაშვილი თავისი ბანდის მეშვეობით. 4 დღის განმავლობაში დათონ ემსაძეს დაყვებოდა სხვადასხვა ავტომობილები, რომლებიც ჩვენ დავაფიქსირეთ და ამის შესახებ ვაცნობეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. ახლა ვიღაცა შემეკითხება, ვინც დაგზევდათო იმას რატო აცნობეთო? აი, მე მინდა მაშინ ყველას შეგეკითხოთ, აბა ვის ვაცნობოთ? არ არსებობს სხვა უცხება, ხო? ვაცნობეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ დაყვება საეჭვო ავტომობილები შეიარაღებული ადამიანებით, რომლებმაც შეიძლება განახორციელონ თავდასხმა რომელიმე ახალგაზრდაზე. მივიტანეთ ნომრები, მანქანის ფოტოები, რავი, ყველაფერი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ აი ერთი პატარა ნაბიჯიც კი არ გადაადგა იმისათვის, რომ დაედგინათ ეს მანქანები და გვითხრეს, რომ ეს არის რაღაცა ოპერატიული ნომრები, შეიძლება რადგანაც ეს ნომრები მანქანას არ ემთხვევა და ასე შემდეგ. დღეს მე მწვენია, ძალიან მწვენია, იმიტომ რომ მე ეხლა ვდგავარ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის დაღუპული გმირების მემორიალთან და მიწევს საუბარი იმაზე, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლი ბიჭებს ქუჩაში ხვდებიან და ცემენ და შეურაცხყოფას აყენებენ. აი, ამაზე დიდი სირცხვილი არაფერი არ არის. იმის მაგივრად, რომ ამ ბიჭებს, რომლებიც ცხინვალის შესასვლელთან საქართველოს იცავდნენ, გორში საქართველოს იცავდნენ, აგერ მოდი ერთსამი შინდისის ბრძოლის მონაწილე, შინდისის ბრძოლის, აი ფილმი რომ უნდა გადაიღონ და ჩვენს მომავალ თაობებს რომ უნდა მოუყვენ გმირობა, აი იქ ცოცხლად გადარჩენილი გმირი რომ აქ არის და გვიწევს საუბარი იმაზე, რომ ამ ბიჭებს თავს ესხმიან და ქუჩაში ხან რას ურტყამენ თავში და სიკვდილი და სიცოცხლის მოსმობით დემოკრატია. ეს სახიობებს გვახედრებენ. ეს არის სამარცხვინო. ძალიან სამარცხვინო არის. ამას დიდი სირცხვილი ამ ბიჭებს თქვენ ხელისგულზე უნდა ატარებდეთ. შეხედეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს, როდესაც ბაძავთ. შეხედეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ომის ვეტერანებს როგორ ეპყრობიან. ხელის გულზე ატარებენ. თუნდაც ავადსახსენებელი საბჭოთა კავშირი გაიხსენეთ, თუ როგორ ხელის გულზე ატარებდნენ მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს.
საფრანგეთი შეხედეთ, თუ როგორ ეპრობიან საფრანგეთში ომის ვეტერანებს და შეხედეთ საქართველოს, სადაც ომის ვეტერანებს ხვდებიან და ლაჩხულად თავში რაღაცას ურტყამენ და თან ეს ყველაფერი ხდება სპეცსამსახურების და ეგრეთ წოდებული სამართალდამცავების დავალებით, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ამ ბიჭებს გააჩნიათ განსხვავებული აზრი და ეხა, როდესაც მინისტრი დგას და სახალხო გენერლებთან ამბობს, რომ მე დათო ნემსაძეს ამას არ ვაპატიებ და რაც ვალერი გელაშვილს დაემართა, იმაზე უარესი დაემართებაო და ამის ჩვენებას აძლევს დავით ნემსაძე პოლიციას და პოლიციისგან არაფერი რეაგირება არ არის, მე ვხედავ ერთ რამეს, რომ მაშინ ჩვენ უკვე გვიწევს ჩვენი თავის ჩვენი ხელით დაცვა. აი დღესაც დამირეკეს და მითხეს, რომ თავდასხმა მოსალოდნელი კვლავ დათოზე, ერმილეზე, უჩაზე, ჩემზეც თავდასხმა მოსალოდნელი. აი მე პირდაპირ ეთერში გეუბნებით, სროლას ესენი ვეღარ დაგვასრებე და წინას არ იცოდეს პოლიცია, გვაქვს იარაღის ტარების უფლება კანონიერი და პირველივე ესე შემთხვევაზე ჩვენ აუცილებლად გაუხრულტავთ შუბს ნებისმიერ თავდამსხმელს და შემდგომში არ იყოს რამეზე საუბარი, ეს იქნება თავდაცვა, იმიტომ რომ ხედრიონის დრო დაბრუნდა და ყველაზე საშინელება აქ ვიღაც ვიღაცემა დაწერეს, რომ ერმილეო მიუვარდაო ვიღაცას ვაგი ერთი ესე არ ყოფილა და გინდაც ესე ყოფილიყო, ეს მე მგონია სოციალურ ქსელში არ არის განსაკუთრებული და ერმილე არავის არ მიუვარდნია ამ ადამიანს, გაულახეს და თავს დაესხნენ თავის ერთადერთ ძმას და იმის მაგივრად, რომ რაღაცა სხვა გონიზები გაიტარეთ, ერმილე დაიჭირეს, წარმოიდგინეთ. აი ახლა ერთი დაახლოებით 10 წუთია, რაც ლეხანოვის ეხლანდელი აღმაშენებლის გამზირის პოლიციის შენობიდან გამოვიდა ერმილე, მას ჩამოართვეს ჩვენება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე გაძლევ გარანტიას და წინას არ გეუბნები. თუ არა და ჩემი სიტყვები იწერება და დაიმახსოვრებ. არც ერთი თავდამსხმელი დაკავებული არ იქნება. არც ერთ თავდამსხმელს პასუხს არ აგებიებენ. საერთოდ არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ესენი არიან პორტირებული ნაცები, ესენი არიან სააკაჩო და ეხლა კიდე არ დაიწყო ჩემთან ნაცნობების და მეგობრების გამოგზავნა, რომ ის დათო გაჩერდეს, ერმილე გაჩერდეს, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და შალვა რამიშვილო, შენ მოგმართავ, შენი პოზიტივის ჟურნალისტი არის ჩართული ამ საქმეში, რომ იცოდე. შენი პოზიტივის ჟურნალისტი არის ჩართული ამ საქმეში, რომელმაც ეგრეთ წოდებული ნავოდკა მიცა, თუ სად იმყოფებოდა დათო ნემსაძე მარტო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან ამ ჟურნალის შენ ჩემო კარგო შალვა პასუხს აგებინე, ან არა და ეს ყველაფერი უფრო ღრმად წავა და უფრო ღრმად დასრულდა და ბიზინა ივანიშვილო, თქვენ როდესაც დღეს ინტერვიუს აძლევდით და მთელ საქართველოს ესაუბრებოდით, ბატონო ბიზინა ივანიშვილო ზუსტად იმ დროს შეიარაღებული ძალების ვეტერანებს, საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისთვის მებრძოლ გმირებს თავს ესხმოდნენ თბილისის შუაგულში და სასტიკად უსწორდებოდნენ ფიზიკურად. მეტი სათქმელი აღარ მაქვს, ეს ქვეყანა აღარ არის, ხედრიონი კი არა, ხედრიონზე უარესი დაბრუნდა. ხედრიონთან რაღაცას მაინც მივხვდები, რომ ხედრიონიდან არაერთხელ დაჭერილი ვარ. ხედრიონთან კიდე ვიღაცა რაღაცას ან ნაცნობს იპოვიდა, ან რაღაცას ასე შემდეგ ასე. თქვენ ვინახართ საერთოდ? თქვენ მანქურთებოდა, თქვენ არაკაცებო. თქვენ ხელას ხო? თქვენ ხელას ხო ხაშლამის ნაჭრებს ჭამთ? გამოგაჭართ მაგ თავებს და იმ ტაკი მასხარებს კიდე, ხო? ტაკი მასხარებს. ახლა მე მეკითხეთ. სააკაშვილის ხელისუფლების დროს აი ეს ღამის შოუ, აი რუსთავი ორძე რომ არის, ის ეს, აი ეს ტაკი მასხარები ყავდათ სუფარებზე, აი ესე რომ გაუკეთებდნენ, ცეკვავდნენ, ახტიკოტე, დახტიკოტე, იყვნენ ერთ ამბავში და ამის სანაცვლოდ არსებობს ამის დოკუმენტები, სტეჩკინი, გლოკი, ზიგზაუერი და ამ იარაღებს შუქნიდნენ. ზოგიერთი მათგანი თავდაცვის სამინისტროში ყავდა გაფორმებული, წარმოიდგინე. მაშინ როდესაც აი ბატონ ჩაჭიბაიას შინდისის გმირს ბავშვისთვის ფული დაჭირდა და 5 ლარი მიცა გენერალური შტაბის უფროსმა, წადი ბავშვ ამალი უყიდეო, ამათ 5000, 6000, 7000 ლარი ჰქონდათ ხელფასი, იცით რის გამო, რის გულისთვის? აი ესე რომ გაუკეთებდა ახალაია, ესენი ცეკვავდნენ დავლუს. შემდგომში ყველას კარგად გვახსოვს, როგორ დაეპატრონენ, როგორ სარანჩები და მარადიორები გვტარი მოკლული ბადრი პატარკაცუშვილის იმედს და იმ იმედზე ოკუპაცია მოახდინეს ამ ნაძირლებმა და დღეს მე ვარ აი ამ ვიყავი სამწუხაროდ, ჩემი სირცხვილი არის ამ მთავრობის წევრი და მე მაქვს აი ეს ვირთხები
სუფრებზე ნანახი ეს ტაკიმასხარები ministrebis da deputatebis a es khelis gaknevaze dges ukve kartuli otsrebis khelisulobashi rogor takimaskharaobni da reebs aketeben da dgesats mati parvelobis kveshariya da ekhla erti rame gamagebiet khalkhon chve ra uknat ekhla zonderebi tavze dagvesxen tsbividet politsiashi davtsverot ganskhada politsia maskhata gubko vigats maskharebi tavze dagvesxen ხმა არ მოვიღოთ, წავიდეთ პოლიციაში განცხადოთ, რომ პოლიციამ დაგვცინოს და გითხრას რომ ისა. ვიღაცა ხვალ კიდე თავზე დაგოცხმება, ჩვენ ოჯახებს თავზე დაგოცხმება, იგივე გავაკეთოთ. ხო? პირველივე ნაბიჯზე ჩვენგან იქნება ადეკვატური პასუხი. და ეს პასუხი იქნება ძალიან მწარე და ძალიან საშინელი. მაშინ როდესაც მე ვერ მიცავ ჩემი სახელმწიფო, კანონმორჩილი მოქალაქეებიო, დათონებსაცე მივიდა მიცა ჩვენება რომ მას დაძებდნენ. ფეხებზე დაიკიდეთ დათონებსაცის ჩვენება. პოლიციელები გვემასხარავებოდნენ იქ და რაღაცებს გვეტინგიცა ტაკიმასხარობდნენ იქ რა. მანქანა ვერ ნახე. ხო, მანქანავე ტაკიმასხარობდნენ. და რა ქნა ახლა დათონებსაცემ რომ ესე რამდენი ვიღაცა ბოდიში ამ სიტყვაზე იზორიას არ მინოდა ახლა ვერ ვიტყვი იმ სიტყვაზე იზორიას რაღაცა მოუვა და იტყვის რომ მიდი დათონებსაცე ერთი ცემეთ იმიტომ რომ ჩემ მეუღლეს არ მოწონს დათონებსაცე და მიდი ცემეთ მე ჩემ ბიძაშვილს არ მოწონს ჩემ მამიდაშვილს არ მოწონს მიდი დათონებსაცე იმის ბოქს მოკრივის მსხალივით ანუ გრუშას რომ ეძახიან აცემინოს ამათ თავი ომი გინდათ ხო შეიძლება ჩვენ დაგვიჭირონ იმათ მაგრამ არა ეგეც არ არის პრობლემა ომი გინდათ ომს მიიღებ ძალიან დიდი ბოდიში რომ ამდენი შეგაწყო. მე მინდა მოგმართოთ, ეხლა მიმართო მინდა სამართალ დამცავ ორგანოებს, ეს საქმე ბატონო ჩემო, გამოიძიეთ, დასაჯელები დასაჯეთ აუცილებლად უმკაცრესად დასაჯეთ და მინდა მიმართო ჩაჩიბაიას, მინდა მიმართო იზორიას, იქ რომ გიზით ძალად გმირები და როავლატავებთ, რომელიც პირველი გარბოდნენ ძოლისველიდან. ის იმათ დაუხვედრეთ ბიჭო ხალხი და იმათ მოთხოვეთ და ისინი გაციეთ ჯარებიდან ისინი გაყარეთ რა გინდათ მეტერნებთან ანდა რა მსახიობებს გვიხვედრებთ რა მსახიობებს არ შეგვენია ხალხი მაინც დაგვიხვედრეთ ნორმალური მოწინააღმდეგე მაინც შეგვახვედრეთ მსახიობები წაკი მასხარებით აკეთებს საქმეს თქვენ ამისთვის ყველანი დაიჯები და რა შეეხება შინდის რა შეეხება ნიკოს იქიდან რომ გარბოდნი ჩინოსნები ის არ შეგცება და არც ერთს ყველას გარწევინეთ ჩემი ბიჭების სიზღს რომელიც მიგვატოვეთ და იგარბოდით და რომ გითხარით დაგირეკეთ მიშველეთ მეთქი ხაშურში ვართო ასე მითხარით და დღეს პენტაგონში განანწესეთ ის გაზი პენტაგონში ატაშეს ეს ვალი პარტელიანი რომელსაც ველაპარაკე ალყაში ვარ ძმები და მეხუბად მიშველე მეთქი და თავს უშველეო ხაშურში ვარო გოთვერანმა დედები გეტირებათ რა артиლერიის ჭურვი დაამადლეს კაც სასიკვდილო артиლერიის ჭურვი